დროში ასე დაემთხვა. ხელისუფლება განსაკუთრებით კაფეოთ და პეტრად ბოლო პერიოდი პოზიციონირებს როგორც ეკლესიის დამცველი, მართლმადიდებლობის დამცველი ფაქტობრივად წასვლილი. სოციალისტები კარგად გვაჩვენებს მათ როგორ იცავენ ეკლესიას. განცხადებებში ხელისუფლების ნებისმიერი შრის და ნებისმიერი შტოს განცხადებებს წასვლილია ზღვარი სეკულარიზმისა თუ შეკონსტიტუციური სეკულარიზმისა, იმდენად ღიად საუბრობენ ისინი, ჩვენ ვართ მართლმადიდებელი ქვეყანა, ეს არის უმრავლესობის ქვეყანა, ჩვენ აღარ უნდა დავუშვათ უმცირესობებმა მართონ უმრავლესობა და ეს სწორედ რელიგიურ კონტექსტში კეთდება უმეტესწილად, რომ აბსოლუტურად შეუძლებელი ის, რომ ეს იყო ერთგვარი რეაგირება იმაზე, თუ რა უკმაყოფილება მოყვა, სწორედ აი ყველაზე ასე ვთქვათ, რადიკალური ჯგუფების მხრიდან, რომლებიც გამოდიან როგორც თითქოს აი მართლმადიდებლური ღირებულებების დამცველები და სინამდვილეში არიან ღიად პრორუსული ჯგუფები და ასე ვთქვათ, ძალადობრივი ჯგუფები ამავდროულად, მათი უკმაყოფილება მიმართული იყო ერთი მხრივ საპატრიარქოსკენ და მეორე მხრივ ხელისუფლებისკენ და ეს ყველაფერი გამოხატა ერთერთმა ლიდერმა აი ამ ჯგუფების ან ერთერთმა ცენტრალურმა ფიგურამ ლევან ვასაძემ, როდესაც აი ამ თავდასხმამდე რამდენიმე დღით ადრე მან ღიად, კონკრეტულად და არაფიგურალურად დაადანაშაულა ხატის გატანის ოპერაციაში უშუალოდ ბიძინა ივანიშვილი. იქ ბევრი დინება, რომელზეც ჩვენ არ ვიცით ხოლმე. ხო და მე ხა ვერ მიმარჩიელებ უბრალოდ რაზე იყო ეს რეაქცია, მაგრამ სავსებით შესაძლებელია ყოფილიყო ის, რომ აი რაღაცა ისრების გადატანის, ვექტორების გადატანის ცდილობა ყოფილიყო ამგვარად.